Арги амбит ваградзелебт, када цемас режиссори Лана Гогоберидзе сапрангетис культурисса да коммуникациис саминистрос, хеловнебиса да литературис официс орденит даджилдовда, джилдо сапрангетис элчма Диего Коласма гадасца. Упро вцла, дам темазе сасаоброт дгес чвени када цемист умария Калбатони Лана Гогоберидзе, ромолсац мивесалмебит уко ткоин тандасребит сис уко студияши имкопеба, мокесалмебит ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გვიყვარს ჩვენ Калбатони Лана სტუმრობა, ჩვენთვის ის არის Самагалито, Калбатони, Гаморчеули, Стумарида. Роботс профессионал. А мы там Ганса Кутеблот, Гульхария, Миссис Тумробада. А с этим Самагалито и Розу, что-то за этот тип Ирвели Айцра. Хода, мы там Амит Давид. Вот сами. Амит Давид. Гульхария, Миссис Тумробада. Да, хода, рекурист, сын Гайкета Тацраха. Я хочу арапери армигрния, сайту. Сайту, это принцип олигада, что Онда чем кое-как нас мивех марут, марто саку тартабзе хумарали се спикри, а машије киде вам бе кое-ва мунда си пикросрем, има зерарис, марто и сарари центрче курадгавис, но мај шен каргати кнемда туда да авот гахте би туара, кое-как на онда гадар чест, а ми сату се масиури ацрарис ауцила бел. Арц коният, кое си шишис моменти, ра? Шишис моменти арц коният. Арс. И с этой квартиры Ромель Чентвис Мартла Ахловелем Телец Ховребис Мандилзе, там Хеловне без Даркши, Хеловне без литературы с Даркши, да, Гаджил, да, ну, рад он дам, слабо рекрем. Мы тут это залезем. Чентвис Аллергет, который from Сайрт, Джилдо Сваниче, да, Дидмишно, у вас Адамиен Сховребаши Маграм, мы с Чемат Генели Нацелия, да, совсем он, ну, отсхалди. Рад сптавар, я мет Мартал Гитхат, рам сием он, зирит адат, рам. Ай, унда Сайрт, вот, хвайлам Гави, азротес, рам, Ყველა ფერზე მნიშვნელოვანი საქართველოსთვის არის მისი კულტურა და მისი შემადგენელი ნაწილი, განათლება და ხელოვნება. Აი ეს ერთად, ეს არის ჩვენი ნიშა მსოფლიოში. Აი ამ დარგში, როდესაც რაღაცა კონტაქტებია და ამ კონტაქტებს რაღაც მნიშვნელობა ძლევა, ძალიან სასიამოვნოა. Ნამდვილად, ამ წირი დაფინანსებითაც კი რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი წარმატებები არის არა ქართულ კინოში დღეს. Ხედავთ ხო თქვენ ამ პოტენციალს? Аре, мы с Зален Михарием, Рома, его моменты, родился, а вот хоздать, он лепший, да, все равно, это его шекс, не беру чаку, да, картули кино, да, мы с Зален драмат, вот так, и к вам, да, рад к вам, да, а нас, мы грам, кем конда имя, да, Ром, рагаться, рагаться, вот куда, да, это мохта. Рарисити, это интересно, нам дулат, да, и да, беври, са интересно, картули, фильмы, царвата, бевич, мови, повед, да, мы грам, ай, рарарсе, вот, да, а если ты, кино сивце, да культуру ли сивце, цаэр тут, ай, ара, рагац нэра, титкос, эртмэн тэн кавшири ара гуакс, рагац ахтэба, да, ама сазогадуэбриви реакция, исэт, сакуэлтау ар мокэба. Но горит сунда кондэс. Эс иго, им дроши иго, роца асэти цнэхи иго, идеологивури, роца мартва залиан цнэли иго. Хеловне без кетеба титкос, маграм им дроси, кое за эртатви кави дакав шире булев да, а и ткот киноши, магал та чейле ва и ткот спром дугда кино цховре ба сакартулоши. Ехла ес титкос арари, цал цал ке кое ва... Виси брали, атканя. Ай, да, виси, ес сарто тртули амбаве, ну, ай ткоба киде унде рага цапе хурзе авиде там, Тави суфлевич, да, да, мауки, да, блобис, ромельц, чердгесац, мосапове, бели, гуапс, мером, китхот. Да, и родесац, рагац, мартва, и се цапехорс, ми вахцев. Албат, машин, гахте, бас, албат. Да, если так сказать, что картулик и над газом соплюс, то есть интересно, что человек собрал картулик, а уже близ контекста, то есть кот, маграм соплюс, то есть интересно, а мы там мама с мамой смотрим, что он дает итальян пер фестиваль, зима по более джилдо без хода. И редко. То есть тема бьет, бат. Да, где сейчас интересно, мы могли это им получить лучше. Сул дал диор, сад, там соплюс, мы патижебиан.
чем фильмы, смотрите, Ольга начинала, Америки, да, да, это был Самхрет Корей, там тоже был, да, Ольга, но Европа считала, а я хонда чатаре были, чем фильмы без ретроспектива Германия, висмотрите, года идут, пандемия изгала, мере Япония, Токиоши, и хонда чатаре были, и куда ход деда чемис, чеми да чеми швили с фильмом из премьера, кера члены были, мере чеми фильм из окрос запис премьера да, мере разом дистрибуция да, эсец Джерджерови тармах да нас сам тухаро, амбе бедрес, макрам пакте, пакте. Да кула вам дил дос сейчас, хоть мак уже близ туски, да упротвал сачи на ромик, а сунда от котром атас храс. Ормут да чуид мецел стапут, зенда. Тиди история. Дил дом, миси мизания. Им пирта да дил дое баром лепсат. Тиди михцеве бьякт хатру ани литературу сперо обши. Да тиди цулили шеит анес сапрангет садам соплеше хеуне бисату литературис гарцеле баши. Тан твентан сапрангети залия нахлосарис. Карда ими сано мевросапчеш сакатолос мудмивиц армамадгенели кабит да истанам дебаба кондат. Орета сот Сколько дайнишнет сапрангетис, сапрангетчи, сакартолос элча. Дай эс периоди ром габихсенот. Албат амис понзек иде упро да сапасебелия эс джил. Элча зусти арари, зусти информация арари. Ксхо амбеби иго. Шецова срулият маграм. Эс мудмуиц армуат гады вихави. Европы сапчошиц да ЮНЕСКОში. Эс мотл залин интенсивры цлави иго. Ай гансакутер, торца Европы сапчоши вихави. Машин джер, сакартло, титкми суцнови, армоидгинот, рома, эсэ, чади харам, схвада амдени квэкана, атавмокли, да шэнза, ицян рагат залиян миахуэвити, хан гоният русетис нацили, хан кидар, да эрцетгот, а эсэ, ис леви мартла, родесас, чуэн им тавари мизани, ико сакартло, тависи историит, культурит, дамцарловит, литературит, хвэлафрит, ай амити, как ведется Европа сейчас, да? А мы сирагаться роли нам делать. Нам делать. Витамаша, это Мартла, а если Джалин цотхали процессы, куда мы там Джалин заинтересу, да? Он да говорит, что мере у короче молодые Европы сообщили, мере у кого сакартово его и сативе цнобили. Сруглядя. Да, и матвис рогор цнуравеци, да нерчени. А Мартла Европе еще матгенали кое-кнебес. Махсендеба, перед причем, лепко ностальгии, тем и том, рагаца и сати, цотхали процессы медиода, эти гацнобис, гагебис, рагаца и чачудомис, агмоченис, речамо диоден сакартвелоши, да, эски он да гитхат, рагуакс утхуари, эс мохи булависи, утхуэлебис мартлай, намдулат, эс утхуари, твисеба горда, акеда, ойла, чамо диода, шекуаре були, мерес мартлай. Меоре друге гмаве, нуко сакартвелоши чамус. Аре, да, намдулеб, тамас мартла арвачарвеб, коултвис алсави, кода, эс рагаца, Сиамакит ки гавцепт, исэ цута ухтэбит, ро рагаца зэдап и руба мазарда, маши да эгрэц цуда бэля и сурвэли, ро муацону схвэб стави мэгам нарасиса. Ис чуэни хвэдри я. Айам период, че гэпи крэбодат холмэ кинозэ, гэгмавдит титкос, амдрос тру, ай рагац дрос мэга давирэ писэв фильм. Сту титкос исэ ти периоди конда тру, ай чамошорди там сперос. Ара, ну ас... Ես պիկրի պրինցիպչ սուլթանգ դեպց հատքվոնդը դարգացույն էպց, մագրամ իկ իմ դենած սավսը իկ ոյս խորև է սուլթխայի դերսը միտ, ռում իմ աշիվ իղավի ասվտքատ չապսուլի մանգամ, սա ինտերեսով, այլ այտապից խորևի սա ինտերեսով, թու ասեմ մի ուտ գեմի ինձիտրում, այի ռաղացաս ախալ սուլխ է դավ, այի ռաղաց ախալի ունդ է աղմուաչին, արդի կարի Արիս դախուրիս, շեղեմիս պրոցես ձալ է սա ինտերեսում։
поэтების აღმოჩენა ახალი პოეტი. ეს ყველაფერი ინსპირაციასაც გაძლევთ ალბათ რაღაცის შექმნის. Да, машин მართლა რა ქვია, ეს თავარი იდეა ჩემი ბოლო ფილმი შეიძლება ითქვას ოქროს ძაფის, რომ ამ შემთხვევაში სულ არ აქვს მნიშვნელობა რამდენი წლის ხარ, აი თუ გაინტერესებს, თუ გამოძრავებს ცხოვრებისადმი ესეთი ცხოველი ინტერესი, მაშინ ეს არის ხომ თავარი იმისთვის, რომ აი რაღაცნაირად არ გაჩერდე. Მე სულ ამის მეშინია ხომ, ეს სულ ვამბობ, რომ ყველაზე მეტად მეშინია, რომ არ ჩამორჩე დროს. Აი ამის რატომ შეშიშია. Და ამიტომ სულ რაღაცას ვეძებ, არ დავკარგო ინტერესი და არ ჩამორჩე დროს, იმიტომ რომ ძალიან გულდასაწყვეტია ხოლმე ჩემთვის ყურება იმ ადამიანების, ვინც ვერ აუწყეს ფეხი დროს. Და აი ქალბატონი ლანა არის ზუსტად ამის საპირისპირო, ამის მაგალითი, როგორ უნდა იყო ნებისმიერ ასაკში, თანამედროვე, პროგრესული და აი კიდე გვინდა რომ გვასწავლოთ გზები იმისთვის, რომ ჩვენც ასე ვიყოთ მერე რაღაც პერიოდის შემდეგ. Რა არის თქვენი ეს რაღაცა ოქროს წესი? Არა, ეცეთ, ეს ნამდვილად არ მიყვარს რჩევების მიცემა. მესმის, მაგრამ ვარო აი ასე იცხოვრო. კი, კი, მეც არ მიყვარს, მაგრამ თქვენგან ისევე. ეს არის რომ თვითონ გრძნობდე რაღაცა, აი ცხოვრებას თუ გრძნობდა, თან აი თუ აღიქვამ ცხოვრებას როგორც საჩუქარს, თავისთავად ეს ასე იცით, აი ცხოვრების რაღაცნაირი მომხიბვლელობა, ყველა თავისი გამოვლენების. ეს საინტერესოა, იცით, ეს ეს ჯერ კიდევ ნიცში ამბობდა, გიყვარდეს შენი ბედის წერა. აი შენ როგორ რა ბედის წერაც გაქვს, ის უნდა შეიყვარო. Да, ара ის სული ფიქრო, რომ აი ის ჩემზე უკეთესად არის, ნეტა ესა ყოფილიყავი და სულ სინანულში იყო. ჩვენ თვითონ არ წერთ ჩვენს ბედის წერას, მაპატიესა. ჩვენ თვითონ არ წერთ ჩვენს ბედის წერას. კი, რა თქმა უნდა, ეს რაღაცნაირად ერთად არის. ერთის მხრივ რაღაცით განსაზღვრულია თითქოს და მაგრამ შეცვლა შეგვიძლია ხო? მეორეს რომ შენ თვითონ ქმნი, კი, აი არ ყოველ წუთას გაქვს არჩევანი, ესე. არჩევანის თავისუფლება. ყოველ წუთას ცხოვრებაში გიდგება არჩევანი. და აქ მე რა მგონია მაინც თავარი, ერთადერთი მე მგონი კრიტერიუმი, აი იმისა რომ სწორი ნაბიჯი გადადგა, არის ის რომ შენი სინდისის წინაშე გრძნობდე თავს მართლად. აი თუ გრძნობ რომ აი ეს ის ნაბიჯი გადადგი, რომელიც არ ეწინააღმდეგა, მას შენ რაღაცნაირად წამს. აი მაშინ ალბათ სწორია, ისიც ძალიან რთული საკითხია. საკითხია, იცით, როდის სწორად მოიქეცი, როდის არა, მაგრამ აი შენი თავის წინაშე მართალი უნდა იყოს. ზუსტად, თავარი არ დაკარგო შენი თავი, ხო? შენი. არა, შედარებაზე ვსაუბრობდით ახსენეთ და რამდენად შესაძლებელია რომ რა შედეგი შეიძლება მოიტანოს საკუთარი თავის შედარებამ სხვასთან. იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში შეიძლება ამან დადებითი ეფექტი მოახდინოს, ზოგ შემთხვევაში პირიქით დაგთრგუნოს, დაგსტრესოს და უკან დაგხიოს. აი თქვენ შემთხვევაში როგორ არის? მე ვერ აღვიქვამ ასე რომ სხვას უნდა შეადარო თავის. სხვებთან ურთიერთობაა საინტერესო, აღმოჩენა სხვა ადამიანების. კიდევ რა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ის ვინც შენგან განსხვავებულია, აი იმას არ უყურო ზემოდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე, ჩვენთან აი ჩვენ საზოგადოებაში ეს გამჯდარია. ის თუ მე არ მგავს, ესე იგი ის სხვა ხარისხის ადამიანი, ეს სხვა ხარისხი რაღაცით, რომელითვისებითაც გინდა შენგან განსხვავებული, არის შენი, უნდა მიხვდე რომ ეს შენ გამდიდრებს. ეს არის ცხოვრების მრავალფეროვნება. აბა ყველა ერთნაირები რო ვიყოთ, საერთოდ არ იქნებოდა საინტერესო ცხოვრება. ნამდვილად, აი შეჯიბრი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა და ეს საზოგადოებრივად მნიშვნელოვანი, აი მართლა თუ ფიქრობ. ხო, თუმცა აი ეს საზოგადოებაში სულ ფიქრობ, მეც აი ამ თემაზე რაღაც უცხოს განსხვავებულის მიუღებლობა გვაქვს თითქოს და ფიქრობ, რომ დამკვიდრებულია და ძალიან ჩამჯდარია ჩვენში. აი რა დრო ჭირდება, ან რა ჭირდება იმისთვის, რომ აი ეს დამოკიდებულებები შე იცვალოს და გავთავისუფლდეთ აი ამ სტერეოტიპებით. ისე ეს არ არის მარტო ჩვენი თვისება, რა თქმა უნდა, საერთოდ საზოგადოება მაინც მიდრეკილია ესეთი არქაული წარმოდგენებით ცხოვრებისაკენ. უბრალოდ რაღაცა რაც უკვე გამჯდარია, აი ასე ვიყავი სულ, ასე ვიცხოვრე, ის გონია ყველაზე სწორი, მაგრამ აი თან თუ მართლა გინდა ფეხი აუწყო თანამედროვეობას, აი ის უნდა დაინახო, ყველგან მოხდა ეს პროცესი. უფრო ადრე, რა თქმა უნდა, ევროპაში უფრო ადრე მოხდა ეს პროცესები, აი იმისი აღქმა და გაგება, რომ ის ვინც შენგან განსხვავებულია, ისეთივე
მოქალაქე შენი ქვეყნის როგორც შენ ხარ და ის კერა რომ უნდა აიტანო. ეს არის ასეთი პირველი საფეხური. ატანა კი არა. Უნდა მიხვდე რომ ას ყველა ის უფლება აქვს რაც შენ აბსოლუტურად შენი თანასწორია. Unda mi vigot adamiane bi isete bi roberebits ari. Ra tkma unda Salomes tsinakit midi tu gindesh. Ara, ai tchebebze rom saubrob da ar miqvars rchebebis mitsema oseti fraza axsenet da ai tkuens khorobas rom gadaulots tvali tavad ramderat giqvardat sxvebisgan rchebis mosmena tundats kritikaze rogor reagirebdit me ra tkma unda tsarsul droshi gekitkhebit am kitkhonde khes bunebrivi protsesi ragatsa chererti კრიტიკა ისეთი ბუნებრივი რამ არის და კამათი. აი რას რა ვერ გავიგეთ ჩვენ ჯერჯერობით ვერაფრით რომ კამათში უნდა დაიბადოს ჭეშმარიტება და შენი ის ვინც შენს მოპირისპირეა იმ წუთში ის შენი მტერი კი არ არის არამედ ის პირიქით საინტერესოა რომ მას სხვა თვალთა ხედვა აქვს რომ მასთან უნდა მართლა უნდა იკამათო იქნება სიტყვიერად თუ რაღაცა შენი ცხოვრებით და მიხვიდა ჭეშმარიტებამდე ეს ჭეშმარიტება ნელ-ნელა იბადება საზოგადოებებში იბადება ყველა ადამიანს თავისი ჭეშმარიტება აქვს მაგრამ მე გაერთიანებული რაღაც საზოგადოებრივი აზრი ყალიბდება აი ვერ ვიტყვი რომ ჩვენთან ძალიან პროგრესულია საზოგადოებრივი აზრი დღეს ნამდვილად ვერ ვიტყვი კი ბატონო და სალომეს რაღაც წინაკეთ შეკითხვაზე გამიჩნდა ასეთი კითხვა, აი შეჯიბრი ახსენე ხო თუ კონკრეტულად? ხო, შედარება ახსენე და გამიჩნდა ეს აზა აი შეჯიბრებითობაზე. მე მაგალითად ამასწინათ ვფიქრობდი საკუთარ თავზე და მივხვდი რომ ყველაზე მეტად ვეჯიბრები საკუთარ თავს და ყველაზე მეტად მომწონს ხოლმე და ყველაზე ტკბილი არის საკუთარ თავზე გამარჯვება. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? თუ ორივე საკუთარ თავსაც ეჯიბრებოდით და სხვასაც ქონიათ ასეთი დამოკიდებულება შეჯიბრები თობის კონკურენციის თუ უბრალოდ თქვენ საქმეს აკეთებდით და ამიტომაც გამოვიდა ესეთი წარმატებული ეს აი სწორი რომელია თქვენი აზრით საკუთარ თავს უნდა შეეჯიბრო თუ სხვას არა შეჯიბრი არ ვიცი საერთოდ რა პრინციპი ალბათ არის ადამიანში ხო ეჯიბრებიან ადამიანები ერთად ბუნებრივად ყოველთვისება არის ადამიანის ცუდიც კარგიც ეს თავის თავი მაგრამ აი რა გამოძრავებს ეს სხვა არის მაინც გამოძრავებს აი ეს აი ინტერესი და სურვილი რომ რაღაც აღმოაჩინო ცხოვრებაში და მეორე ადამიანში რაღაც თვისება შენში შენი თავის შეცნობის პროცესია სულ აი ეს მე მაგალითად გონია რომ აი პანდემიამ ეს მოგვიტანა და მგონია რომ ეს ამანდა კარგად იმოქმედა ყოველ ჩვენთანაც და ესე იგი მთლიანად საზოგადოებასაც რომ უფრო ჩავუღრმავდეთ საკუთარ თავსაც და საერთოდ ცხოვრებას მარტოობას ხომ ეს მოაქვს და ისეთი იძულებითი მარტოობა პანდემია რომ რაღაცა უფრო უნდა ჩაუფიქრო შეჯიბრში საკუთარ თავთან შეჯიბრში ზუსტად ეს ვიგულისხმე რომ თუ ქონიათ თქვენ ასეთი შეგწონა აი რაღაცას ვერ გავაკეთებ ამაში ზუსტად რომ და ის საკუთარ თავთან თუ ქონიათ შეჯიბრი ხო ჭიდილი რომ არა შენ შეგიძლია შენ ამას გააკეთებ ასეთი რამე თუ გაქვს და მე ამითი რაღაცა სიამოვნების გზნობა ქონიათ რომ კი მე გავიმარჯვე საკუთარ თავზე და გავაკეთე ის რისი გაკეთებაც მეგონა რომ არ შემეძლო სიტყვაზე კი ეს არის არჩევანი სულ არჩევანი ყოველწუთას კითხება ესე პატარა და დიდი არჩევანიც არის ხოლმე რა აი და მართლა დაადგე რაღაც გზას პატარა და ჭიდილი საკუთარ თავთან სულ არის ამას პანდემია ახსენეთ და საკუთარ თავთან შეხვედრა ხომ რაღაც ძალიან ბევრი დრო გქონდა ფიქრისთვის და ბევრი დრო იმისთვის რომ ზუსტად ჩაუღრმავდეთ ჩვენს თავს და საკუთარი თავი აღმოვაჩინოთ და სხვათა შორის ხშირად საუბრობენ რომ პანდემიის შემდეგ ადამიანები შეიცვლებიანო სხვანაირები იქნებიანო თქვენ დამოკიდებულება როგორია მე მართლა მჯერა მე ამაზე ხო დავწერე აი საერთოდ ჩქარა გამოვა სულაკაურის გამომცემლობაში ჩემი მართლა მეორე კი კი რაღაც ქვია ჩვენთან გელოდებით პრეზენტაციი ეთერში მოვალდა კი ბატონო მაგაზე მართლა დიდი მადლობა გელოდე ვისთვის გალობს შაშვი ასე ქვია და აი არსი ეს არის რომ აი შაშვი გალობს მითუმეტეს აი და გალობს ეხლა როცა დადუმდა ხალ ეხლა კი არა უფრო ადრეს გაზაფხულზე იყო ან პანდემიის დროს დაწერეთ ეს ორი მივუგდო და გაიგონო იმიტომ რომ შაშვი შენთვისაც გალობს ყველასთვის გალობს შაშვი და საერთოდ აი ეს მგონია რომ პანდემია მართლა უნდა შეცვალოს კაცობრიობა
იმიტომ რომ შე თითო პირო ყოველი პიროვნება, კაცობრიობა პიროვნებებისგან შედგება, ეს არის კი პიროვნება მამოძრავებელი მაინც. უკეთესობისგან, ხო? საზოგადოების და ისტორიის და კაცობრიობის და აი არ შეიძლება არ შეცვალოს, მაინც ძალიან ჯერა. ჯერა რომ აი ამ ხრივ შეცვლის. შეიძლება ეს ესეთი იდეალისტური წარმოდგენაა ცოტა და ირონიითაც შეიძლება ამას შეხედე, მაგრამ მაინც მგონია რომ აი ეს განმარტოვება, აი ეს დაფიქრების მეტი ასპარეზი, აი მეტი ასპარეზი, გააზრების ასპარეზი, აი ეს გაძლევს ალბათ იმის შესაძლებლობას, რომ სილამაზეც უფრო დაინახო და თანაგრძნობითაც უფრო გაიმსჯვალო სხვა ადამიანის. ოპტიმისტი ადამიანი ხარ, და ანუ ფიქრობთ, რომ უკეთესობისკენ შეცვლის ეს ხო? და ბოლოს ამი ფიქრობ. ახალი ფილმის ჩანაფიქრი ხომ არ გაქვთ უკვე? ხომ არ ფიქრობთ ახალი ფილმის გადაღებას? კი, კი, ეხება ამთავრებს სცენას. როგორ მიხარია? დოკუმენტურ ფილმს. ძალიან საინტერესო. დედაჩემის შესახებ. აუ, რა კარგი. ესეთი მართლა თან ერთი სხვა ტიპიური და მეორე სხვა გამორჩეული ბედის ადამიანი იყო და თავისი ფილმებით და თავისი მთელი ცხოვრებით გზით კი მგონია რომ საინტერესოა ჩვენი საზოგადოება. ხალბატონო, ორი სტუმრობა როგორც მინიმუმ დავდეგმეთ ჩვენთან ერთი ციგნთან ერთად ერთი ფილმზე სასაუბრო. ძალიან დიდი მადლობა, მართლა სამაგალითო ადამიანი ხართ ჩვენთვის და ძალიან დიდი პატივისცემა და სიყვარული ჩვენგან.